გაგიჭიროს ხებს. ნეურონ. რატო? იგონოკამის ფონდში. იგონოკამი თვითონ? ეგე დაუსკა. გასაგები. სალამი ძვირფასო გამომწერებო ბასრი დისკუსიები დაგიბრუნდათ მე მიშა ვარ სალამი ბატონო გიორგი და ცხელ-ცხელი ამბებით და საინტერესო თემებით დღეს დავცხებთ დოლგარმოს. მოგესალმებით. დოლიმე გარმონიშენ თუ? ხო, გავწელა, არ არის პრობლემა. დასწრე დამპიტაური და დღეს მოკლედ ვიფიქრეთ დიდი ხანი უტრიალებდით ამ თემას და გადავწყვიტეთ რომ დრო იყო დავეთმო სიმონოსანი გადაცემა გავაკეთებთ. ნახოთ წინასწარ ეს კარგად შემზადებული არა ვართ და ნახოთ როგორ წაგვივა სიტყვა. ეს ის შემთხვევა, როდესაც მართლა მაქსიმალურად სპონტანურად მოგვიწევს საუბარი რა. ხო, დანების ნაკლებობა არ იქნება. Custom დანებზე გვინდა ვესაუბროთ, მეგობრებო, ბევრის დამწყები არის კოლექციონერი, ბევრი შეიძლება არ არის დამწყები, მაგრამ მაინც კარგად ვერ ხვდება და ვერ იაზრებს რა არის custom დანა და ცოტა ისეთი უცხო ტერმინია შეიძლება და რა არის სტანდარტული სერიული დანა და მაგაზე გვინდა ვისაუბროთ, დანებიც გვაქვს ანიმუშოთ შესაძლებლად და ვნახოთ როგორ წაგვივა სიტყვა. Custom-ის ალბათ ესეც ალსახად რაღაცა კონკრეტული განმარტება არ არსებობს მაგის, იმიტომ რომ ძალიან ბევრნაირი გაგება არის custom-ის და ძალიან ბევრნაირად შეიძლება განიმარტოს და ყველას შეიძლება თავისებურად ესმოდეს, ყველა ბრენდს. ხო და ძალიან ბევრი ახლა Rocksteady-ს გამახსენე, Rocksteady-ს custom-ი არის. კი, როგორც მაგას ქვია factory custom. ხო, factory custom. ხო, მაგრამ ნუ ეგრე CKF-იც ეგეთი არის factory. CKF-იც ეგეთია, Protec-იც ეგეთია. კი ბატონო, კაი, უფრო გასაგები რომ იყოს, საიდან დავიწყოთ, ქვემოდან დავიწყოთ, ზემოდან დავიწყოთ, გვერდიდან შევუტიოთ. მოდი დავიწყოთ იქიდან, საიდანაც ჩემი აზრით ეს ცნება და ტერმინი გახდა ესეთი მასიური და პოპულარული რა. ანუ პირობითად პირველი დიდი გამოფენები რო დაიწყო Blade Show-ს რა, ანუ სადაც იღებდნენ ოსტატები, რომლებიც ინდივიდუალურად შრომობდნენ მონაწილეობას და პარალელურად იღებდნენ კომპანიები, რომლებიც აწარმოებდნენ მასიურად რა. ანუ იქ ორგანიზატორებმა ჩასვეს, ასე ვთქვათ, საკონკურსო გრაფათო, რა ქვია იმას, ნომინაცია საუკეთესო ხელნაკეთი custom, ასე ვთქვათ, დანა რა და პირველი ეს, ასე ვთქვათ, დეფინიცია ამისი არის დანა, რომელიც არის ადამიანის ხელებით, ასე ვთქვათ, შექმნილი და სადაც მინიმალური ჩართულობა არის რაღაცა კომპიუტერული თუ სხვა ტიპის დანადგარების რა. კი ბატონო, მაგრამ მანდიდან დაიწყო, ეხლა ეგრე აღარ არის. ეხლა აღარ არის. ეხლა აიტაცეს custom ტერმინი და ბევრი კომპანია აკეთებს კიდევაც. მოდი ისიც განვმარტოთ კიდევ რა დღესდღეობით ბევრი ეძახის რომ აი ხელნაკეთი custom-ი. ხელნაკეთიც ალბათ მაგასაც ცალკე განმარტება ჭირდება, იმიტომ რომ ესე ცალსახად ხელნაკეთი ბოლომდე არაფერი არ არის. არძველად არ იყო, ყოველთვის რაღაც ეტაპზე მონაწილეობს ხელსაწყოები, ინსტრუმენტები და ასე შემდეგ. შეიძლება ზოგან მეტი იყოს ჩართულობა, შეიძლება ზოგან ნაკლები იყოს. დღესდღეობითაც რაც არ უნდა სერიული იყოს და იქაც რაღაცა მომენტში მონაწილეობს ადამიანი რა და არ ვიცი, აგეც ალბათ ესე ვიტყოდი რა, ესე მარტივად რო განმარტოთ, ნახევარი რა, ესე ნახევარზე მეტი თუ არის მანქანა ჩართული, იმას უკვე ნახდათ ვეღარ დავარქმევდი ალბათ custom-ს. მაგრამ ეგეც შეცვლილი არის რა, ქარხნები, ზოგი ქარხნები არის დღესდღეობით აწარმოებენ და დარწმუნებული ვარ, ცოტა არის ხელის ჩართულობა, მაგრამ მაინც custom-ი. მან ერთი მომენტს აქვს, ჩემი აზრით, ძალიან დიდი მნიშვნელობა რა, ეს ზუსტად დასაკეთ დანებზე არის ეგ სხვანაირად და ფიქსირებულებზე არის სხვანაირად. ფიქსირებული დანის ეგრეთ წოდებული custom გაკეთება არის ბევრად უფრო იოლი ვიდრე დასაკეთე დანის. ოდიდგანვე მაგ პირობითად რო ავიღოთ რა, აი მაგალითად მე-20 საუკუნის დასაწყისში ფიქსირებული დანის გაკეთება, ანუ შესაძლებელი იყო სამჭედლოში რაღაცა მინიმალური დანადგარებით რა. ის შეიძლება არ იყოს რაღაც საოცარი ხარისხის, მაგრამ იმავდროულად რომ გაგეკეთებინა მაშინდელი gentleman barlow ტიპის დანა, უკვე ბევრად მეტი წვალება იყო და სხვა დანადგარები იყო საჭირო რა. შესაბამისად custom თემა არის აუცილებლად მეტი წილი ხელით შრომა, მაგრამ მანქანა დანადგარები მანდ საჭიროა. კი ბატონო, მანქანა დანადგარები საჭიროა. დღესდღეობით ხელნაკეთი custom-ები ცოტა სხვა დონეზე არის ასული და ძალიან რთული არის. რა უყურებ ისეთ რაღაც ხელოვნების ნიმუშებს ქმნიან, ის კიდევ სხვა დონეზე არის აყვანილი.
კაი, ხო არ გადმოვალაგოთ ნიმუშები და ცოტა უფრო ჩავუღრმავდეთ ბატონო. ერთი მომენტი თუ შეიძლება შენ თქვი და მოკლედ custom სამყაროში ჩემი აზრით დიდი გადატრიალება მოახდინა ეგრეთ წოდებულმა ЧՊ-მ, არ ვიცი ქართულად რა ქვია მას. როგორ შეიძლება ვთქვათ? CNC-ს ვეძახი ხოლმე. CNC ინგლისურად ЧՊ-ო რუსულად, კი ბატონო რა. ანუ ეს რეალურად არის ახსენი შენ ეს დანადგარი რეალურად რას აკეთებს. ЧП-ო მაგის დიდი სპეციალისტი მეც არ ვარ, მაგრამ ნუ თუ რამე გვეშლება, შეგვისწორეთ. CNC დანადგარი, ალბათ 3D დანადგარს დავარქმევდი მე. არის თქვათ რომ დავიწყოთ. თავიდან იყო საბურღი დანადგარები, მერე გამოვიდა საღარავი დანადგარები და მერე არის უკვე სამგანზომილებიანი, ანუ ბურღავს კიდევაც, ღარავს კიდევაც და უყოდ სამგანზომილებაში გადადის. და აი ესე ამან სხვა დონეზე აიყვანა და სხვა შესაძლებლობები შემოიტანა სადან ინდუსტრიაში და ეს ტიტანები რომ მუშავდება, ხო? აი ესე დამაგრდება, ესე როგორ ვთქვა, ბლოკი, ფილა ტიტანის და აი ესე გიწევდებული CNC სამი განზომილებიანი, აი ესე გამოყავს ფორმა ზუსტად. და აღარ გიწევს ხელით რაღაცას ჯოჯოხეთური შრომით და დანარჩენი ახლა მე მგონი გამოვიდა სხვადასხვა კიდე დაემატა ერთი განზომილება, ესენი უკვე ბრუნავს კიდევაც და შიგნას გამოდის და კიდე სასწაულებს ქმნიან. ნუ მოკლედ საწყისი იყო ეგ რომ დიდი გადატრიალება მოიტანა ამ ЧП-ო დანადგარებმა. რაც ნაკლები არის, მოკლედ ეგეთი ЧП-ო დანადგარები, მით უფრო ასე ვთქვათ, custom მაღალი custom ასე ვთქვათ, პოზიცია უჭირავს დანას. ხო, კი ბატონო, დღესდღეობით ეგრე არის, რომ ეს ნაკლებად ჩართული ვარ, შესაბამისად მეტი ხელი არის ჩართული და უკვე სხვანაირად არის და მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ სუნთლად ხელნაკეთი დანა შეიძლება ღირდეს უფრო ძვირი, ვიდრე აი რაღაცა ЧП-იანი, თქვა დანა. დიდი შანსია რომ ის უფრო ძვირი ღირდეს. არა, რანაირად. აი, ცოტა ისეთი რეპუტაცია შეიძლება მაქვს, ყვახე პასუხები ვიცი ხოლმე რა, ძალიან ხასიათში გადამევიდა, წინაზე იყო მოსული ხელოსანი რა და მაჩვენებს რაღაცა სისურველი აქვს გაკეთებული რა ეხლა და ვეუბნები რომ არ არის კაი და რანა ერთი თვე ვაკეთებ და ხელნაკ ერთი თვე შეიძლება ხატავდე მე და ერთი თვე შეიძლება მღეროდე, მაგრამ იმას სხვა ნიშნავს რომ კარგად დავხატავ და კარგად ვიმღერე. და პავაროტი გახდი. ხო და ბოლომდე ხელით არის განაკეთები. გავიგე რომ ხელით არის განაკეთები, ბევრი ნაწოლებია, ეგეც გავიგე, მაგრამ ნუ იმას არ ნიშნავს რომ ეგ ანიჭებს ღირებულებას. მაგ ყველაფერთან ერთად უნდა გაერთიანებული იყოს ხარისხი და ის რაც დღეს არის დაფასებული და რაც არის სტანდარტი რა. დავუცხოთ ბატონო გიორგი, თორე ამიჭრელდა თვალი. ხო, კიდე რომ ისე შევიტანოთ, როგორ ვთქვა, სიცხადე, customs ქართულ ტერმინს მოუძებნიდი ექსკლუზიურობას. ქართული ეგეც არ ვიცი, მაგრამ ექსკლუზიურობა, განსხვავებულობა, გამორჩეულობა და დღესდღეობით ალბათ ბევრი აი ეგ ასოცირდება custom-თან. ნამდვილად ეგ არის. რომელი გადმოვალაგოთ ბატონო მიხეილ? იცი რა, მოდი აი სულ ბოლოდან დაიწყე. სულ ბოლოდან? სულ ბოლოდან დაიწყე. M-დანას ალბათ ხშირად ვიძახი ხოლმე მაგას რომ აი აქ მაღაზიაში რამდენიმეს რო ათეულს რო ვირჩევდე ამაში მოვაქცევდი და რაღაცა, მაგრამ ამას ალბათ ნუ ყოველთვის მოვაქცევდი ათეულში აი ამ მოდელს. მეთვორდი ძალიან მიყვარს, ძალიან შორიდან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა, თავიდან ვერ გავუგეთ ერთმანეთს. ხო, თავიდან ძალიან შორიდან უყურებდით და ბოლო ნელა დავახლოვდით და ბოლოს ისე გამოვიდა რომ შეგვიყვარდა ერთმანეთი და მე ხო იცი, ძალიან უხეში დანები რომ შემიყვარდა და მე კიდე მეთვორდმა უთხრა ბავშვი მომინათლევს, ვაფშე, ახალი ამბავია. ხო, უბრალოდ შორსა ვართ ერთმანეთისაგან და მუშაობთ მაგაზეც. ხო და პრეტორიან მიკრონი 100% გეთახმები. აი, არ ვიცი, ჯერ პრეტორიანები ძალიან შემიყვარდა და ეს მიკროვერსია არის. არა, დიდი არ მიყვარს. ეს მიკროვერსია არის, არ ვიცი, ჩემი ერთ-ერთი რჩეულიდან არა და ძალიან მიყვარს და მეთვორდი, არ ვიცი, ბევრი ვერ აფასებს მეთვორდს. მე კი იმას კი არ ვიძახი, რომ ყველა ერთნაირად შეიძლება აფასებდეს ერთ და იგივე ხელოსანს, ზოგ შეიძლება მოწონდეს, ზოგ შეიძლება არ მოწონდეს, მაგრამ მეთვორდს ნამდვილად აქვს ისეთი, რომ ყურადღებას ითხოვს და რაცა უნდა აფასებდე, არ მოგწონდეს, ორ შემთხვევაში იმას უნდა აღიარებდე, რომ დიდი ხელოსანი არის. ხო და გავერთე მაგაზე. ეგ არის სტანდარტი კომპლექტაცია, ესეთი დავარქვათ, სტანდარტული ვერსია მაგისი და ღირს რამდენი 2000 ლარი, 2100 ლარი თუ რაღაცა. ხო და ეს ფასებით ძალიან განსხვავებული არის ზოგის custom-ი ის არის. ეს ეხლა დავფიქრდი ამაზე, რომ ალბათ ამ ხელა სხვაობა არ, ნუ შეიძლება მარქიონეს ქონდეს, მაგამდეც მივალთ. მოკლედ, აი ეს ღირს 12000. კი ბატონო, 6 ჯერ ძვირი. 6 ჯერ ძვირი. ხო და ეს არის custom, მეგობრებო. ეს იგივე მოდელი არის. ერთი და იგივე მოდელი არის.
უბრალოდ ერთი არის სტანდარტული სერიულიდან და მეორე არის custom-ი. ეხლა ბევრი სვავს მე კითხვას რომ რა მასალით არის გაკეთებული. აი მასალაზე ესეთი პასუხი მაქვს ხოლმე რომ აი ნედლეული არის ეს, აი როგორც საღებავი რო აიყოს, ხატვარი რო ხატავს. შეიძლება მაგარ მომხატვარმა აიყოს დაბალი დონის საღებავი და შედევრი დახატოს და მილიონებად გაიყიდოს და შეიძლება მაღალი დონის საღებავი აიყოს სხვამ და ვერაფერი ვერ დახატოს და თვითონ იმ საღებავის ფასიც არ აღიღდეს ის ნამუშევარი. შესაბამისად ეს მასალები არ არის გადამწყვეტი. ამათში სხვა არის აქ გადამწყვეტი, არის ხელობა, არის ხელოსანი და არის დაფასება რა. ეხლა თუ ვაფასებ, ეგ არის ექსკლუზიურობა, ხო და დანარჩენი ხა თუ არ აფასებ, ეხლა მაგას ვერ გაიგებ შენ ღირს თუ არ აღიღებს. ეხლა ნახატი მე რო არ მესმის, იმას ვერ მიხვდები რატო კი 100 მილიონი, მაგრამ იმას ვაღიარებ, რომ ესე იგი ღირს რა, რახან იხდის ხალხი ამას რა და რახან ხალხი ესე უყურებს. ამ შემთხვევაში აი ეგ არის custom-ი არის, ერთი ცალი არის, ერთადერთი განსხვავებული ამას აქვს, რომ TI ვერსია არის რა და შედარებით სქელი არის. კი ბატონო. განარამე მეტი მასალა კი არ დაიხარჯა ამაში, რამდენიმე გრამით ცოტათი, მაგრამ განსხვავებული ვერსია და ექსკლუზიური ვერსია არის, ის შედარებით თხელი არის რა და ჩვენი ბატონო გიორგი. გადავიხდით 12000 თუ მექნებოდა რატომაც არ გადავიხდიდი ეს ხშირად გვითხოვს რომ ფუფუნების საგანი არის რა თქმა უნდა ფუფუნების საგანია ბევრს 50 ლარსაც ვერ გადაიხდის ბევრი და ბევრისთვის ესეც არაფერი არ არის ეს ხელოვნება არის ბევრისთვის შეიძლება 100,000-იანზე ნაკლებდანებს არ ყიდულობდეს ახლა ხო და იმაზე იყოს გადართული აქვს სხვადასხვა რაღაცეზეა საუბარი და აი ეს ორი კონკრეტ ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს გიო და მოდი აი აქ თვალნათლი ვავხსნათ რა რომ ანუ სერიული და custom-ი ხო ანუ ერთ-ერთი მთავარი განმასხვავებელი ხო არის რაოდენობა სერიული პირობითად იწარმოება დაუშვათ 2000 წალი ხო custom-ი შეიძლება გააკეთოს რა ვიცი 25 წალი დაუშვათ ნუ ეს ერთი ცალია ხო ეს საერთოდ ეს ერთი ცალი არის ეს ერთი ცალია რა განა ეს რაღაცა სერიული განა იშტამპება კაცო იმეებით ესეც ცოტა კეთდება და ამათი შოვნაც ძნელი არის მიკროპრეტორიანების თითო ჩამომაქვს ხოლმე ეს დაშტამპვა კაი სიტყვა ახსენე რა იმიტომ რომ ეს დაშტამპვას ისე იყენებენ ხოლმე რა რომ აუ დაშტამპულია ხო მე რა არის დაშტამპულია დაშტამპული ისეთი მაგარი დანები არის რა ვიცი არის მაგრამ ნუ რაღაცა ტერმინი არის ესეთი რომ რაღაც დამაკნინებელი რა და ესენიც იშვიათი დანები არის და ესენი ძალიან მაგარი დანები არის უბრალოდ ზღვარი არ არის ადრეს გვითხოვს სხვა ვიდეოებში სხვა დროს შეიძლება კიდე რაღაცა სხვა მასალით გააკეთოს სხვანაირად ექსკლუზიური გააკეთოს და კიდე შეიძლება მეტი ღირდეს მასალებიდან გამომდინარე არა ექსკლუზიურობიდან გამომდინარე აი როგორი ვარიანტია იცი დაახლოებით პირობითად რო ავიღოთ რომ ყავს შენ ძალიან მაგარი ფერარი რომელსაც ელოდებოდი მაგრამ მე გინდა რომ ეს ფერარი უკვე იყოს მარტო შენთვის რაღაცეებით რა და აი ეგეთებიც რა და ეს არის მარტო შენთვის ფერარი რა ეს კი ბატონო კი და სხვანაირი ხიბლი არის და ეს თუ მაგალითად აქ ხელოსნის ჩართულობა თვითონი მეტფორდის შეიძლება ძალიან ცოტა იყოს რა და იქ ქარხანაში რო ყავს თქვა რამდენიმე ათეული თანამშრომელი იმათ მაგააკეთეს კი ბატონო აქ შენ იცი რომ შენ ხელოსანი არის ჩართული და მეტფორდი და ვისაც აფასებ და აი ესეთი ექსკლუზიური ნამუშევარი გაქვს დანარჩენი ღირს კი ღირს მაგრამ ყველას რა თქმა უნდა არ უღირს რა და ყველასთვის არ არის აქვე დავამატებ რომ არიან ეს არის ძალიან ესეთი მაგარი მაგალითი რომ ანუ მეტფორდს აქვს როგორც კომპანია მასწარმოებისთვის ასევე აკეთებს custom-ებს. ანუ ძალიან ბევრი ამას ვერ ახერხებს და ძირითად შემთხვევაში არიან საოცარი ოსტატები, მაგრამ აკეთებენ მხოლოდ custom-ებს და მე რომ მკითხო ეს არ არის მარტო იმით გამოწვეული, რომ მათ არ უნდათ სერიული დანების გაკეთება. ძალიან ხშირ შემთხვევაში უბრალოდ ვერ ახერხებენ, რომ სერიული დანების ასე ვთქვათ, თავი მოაბან რა და ბიზნესად აქციონ. ამიტომ მათთვის უფრო კომფორტულია ინდივიდუალური რა. კი ბატონო, კი. შემოიყვანე. მოდი, მაშინ ახლოში არის და ყველასათვის ნაცნობი ჩვენი ძმა და მეგობარი მაიკლ ზიბა. ეხლა ზიბა გესოდინებათ, ზიბა ისედაც custom-ებს აკეთებს. ესეც custom-ი არის თვითონ, მაგრამ იმდენად ექსკლუზიური არ არის როგორც ASN და შესაბამისად ფასიც ეგეთი აქვს, თქვა. ესენი იყიდებოდა, მე მგონი 2-ში, ახლა გააძვირა ზიბამ. ერთბაშად გააძვირა თან ძალიან დანები. ხო და ესეც custom-ი არის. აი backspace-ერი სპეციალური აქვს, ნახატები, სიმბოლიკები, ყველაფერი, მაგრამ დანარჩენი ექსკლუზიურობიდან გამომდინარე, ხო, უკვე მათი ფასი მატულობს. ახლა ფასები რო დავალაგო, მოდი. ეს სხვანაირი custom-ი არის.
აქ უკვე ვერცხლის ფარვანები არის მიშა ჩასმული და ძალიან განსაკუთრებული და ალბათ ერთ-ერთი ულამაზესი დანა არის, არ ვიცი ძალიან მიყვარს თავისი თან სადაც არის, თან გადატვირთულიც არ არის, თან ეს პებლებიც ძალიან უხდება. მოკლედ მოდელი ზუსტად ერთ და იგივე არის, 9 არის მოდელი და უკვე განსხვავებულები არის, აი იმით განსხვავდება ზედაპირ 9 ინჩია და მაგიტო ქვია თუ ვიცი? არა მგონია. ეს ხო სიმბოლიკებით არჩევს 6 არის მოდელი 9 არის. მაგალითად ეს 12 ცალი გააკეთა, ისეთ საკრალულ ციფრებს არსებობს და სულ რაღაცა თვითონ ეს სიმბოლოებიც შიგნით რო არის ხოლმე თქვა რამდენი ცალი არის, რაღაცა ყველაფერს რაღაცა მნიშვნელობა აქვს რა და სიმართლე გითხრა მაგდენს ვერ მიყვებოდი რომ იხსნიდა. ხო და დანარჩენი ახლა გადავიდეთ ახლა. ეს კიდე უფრო ექსკლუზიური არის, ეს სულ 12 ცალია განაკეთები. მეტი არ არის განაკეთები, სულ 12 ცალი გააკეთა, ამ 12-ში თქვა ნაწილი არის დაგერი, ნაწილი არის ხარბონი. ხარბონი, კი ბატონო. ხო და მასალები და რო აიღო აი და შრომის ხარისხი შეიძლება ბევრად დიდი განსხვავება არ იყოს, ბევრად დიდი განსხვავება არ იყოს. აი რამდენი უნდა წასულიყო აქ ვერცხლი ან რაღაცა, შეიძლება 100-200 დოლარი, მაგრამ ფაზზე ეს ძალიან ბევრად აისახება, იმიტომ რომ ექსკლუზიურობა არის. ეს რო სულ 12 ცალი არის. და იმ 12-დან ერთი რო შენია, ნუ კი ბატონო, და ეს რო გამოდიოდეს მასიურად ეს და ერთი რო გააკეთოს ეს შესაბამისად ამას სხვანაირი დაფასება ექნება, იგივე დანა არის, მაგრამ ეს რო ერთი ცალი გააკეთოს სულ რა თქმა უნდა ეს იქნება ბევრად უფრო ექსკლუზიური. ყველაფერი ექსკლუზიურობის გარშემო ტრიალებს custom ამ შემთხვევაში აქვს მაგას ღირებულება. მიადგა აგერ სუპერ ექსკლუზივს. ხო, ეს საერთოდ ერთი ცალი არის განაკეთები, პროექტი იყო. დანარჩენი გემოვნების ამბავი არის, ვიღაცა შეიძლება ეს მოეწონოს, ვიღაცა შეიძლება ის მოწონდეს მართლა, მაგრამ ერთი ცალი არის ეს და რა თქმა უნდა ეხლა მაგაზე ალბათ არ ვიდავებთ, რომ ერთი ცალი რო არის, მაგას აქვს თავისი ემოცია და თავისი ექსკლუზიურობა და თავისი ხასიათი და თავისი ემოციები ხელში რო დაიჭერ. ერთი კითხვა მინდა რომ აი აქ შემოვიყვანო, ანუ მოდი აი ესეთი დანები დევს, მართლა საოცარი ნიმუშები და ძალიან ხშირად მსმენია, რომ პირობითად აი აუღია ადამიანს ეს დანა და უკითხავს, რომ ანუ ეს ჯობია თუ ის ჯობია და რაღაცა თქვათ მაიკროტეკი უჩვენებია ან რაღაც. ეხლა პირობითად რა, აი მე აგერ ეხლა აი ამ დანას გავხსნე, რომელიც ძალიან მიყვარს და არ ვიცი რა, რო დავსვა ესეთი კითხვა, რომ ეს ჯობია თუ ეს ჯობია. მესმის რომ ეს არის აბსოლუტურად სულელური კითხვა. მაგრამ მოდი განვმარტოთ, რატო არის ეს სულელური კითხვა და რატო არ შეიძლება ეს ერთ პრიზმაში რო განვიხილოთ. ნუ არასწორი კითხვა არის რა, პირველ რიგში მე ესე ვიტყოდ, ესე შევადარებდი კითხვას, რომ აი ჯაზი ჯობია თუ კლასიკა ჯობია, თუ როკი ჯობია თუ რეპი ჯობია. ნუ აბსოლუტურად არასწორი კითხვა არის. ორივე შესანიშნავი არის, ორივე სასწაული არის და შენ გააჩინა შენ როგორ ხასიათზე ხარ. შენ რას ახსენებ და შენ რა გინდა კონკრეტულად თორე. სხვა როგორც ნამუშევარი, ის საოცარი ნამუშევარი არის. ინჟინერულად რას ლაპარაკობ, კი სერიოზული ნამუშევარი არის. აი ეს ამას სხვა დატვირთვა და სხვა დანიშნულება აქვს, ანუ უბრალოდ ინსტრუმენტებად ნუ შეხედოთ, ამებს ჩვეულებრივი ხელოვნება არის, ჩვეულებრივი კულტურა არის და დანარჩენი ყველამ თვითონ უნდა გადაწყვიტოს რა, რას უსმენს, როგორ მუსიკას უსმენს. ანუ განსაკუთრებით custom ასე ვთქვათ, სამყაროში არის რაღაცა თავისი წესები და აი ამ custom სამყაროში არ შეიძლება ესეთი შედარებების გაკეთება. მოდი კიდე ერთს ვიტყვი რა, აუცილებელი არ არის ყველას ყველაფერი მოწონდეს. რაცა უნდა მაგარი ხელოსანი იყოს, ეს მაგარი ხელოსანი არის, იმიტომ რომ ჩემთვის არის მაგარი. ჩემთვის თუ არ არის მაგარი და არავისთვის არ არის მაგარი, ის შესაბამისად იმას დამფასებელი არ აყავს და იმაზე არავინ არ ატყვის რომ მაგარია. ყველამ თვითონ უნდა გადაწყვიტოს, ეხლა შეიძლება ვიღაცას მოწონდეს ზება, შეიძლება ვიღაცას არ მოწონდეს ზება და სხვა რაღაცა მოწონდეს. წეღა მითხარი შენ აგერ მაგალითად რომ მეო ემერსონი არ მომწონსო, ანუ პირობითად და ო არა და ნუ ემერსონის რა ჩამიშვი, ეგრე არ იყო. custom-ებს ო აი ვოთ ტაკა აი იქ სხვა რამის გამო იყო. იქ სხვა რამის გამო იყო თორე ემერსონი, მაგრამ შენ ავტობუსზე ჩამეშვი, მაშინ მე ემერსონზე ჩაგეშვი ეხლა. კაი, ვისაუბროთ მე მაგაზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეგრე არის, მაგრამ იმას არ ვიტყვი რომ ემერსონი არ ვარგა. ხო, იმას არ ვიტყვი არასოდეს. არც იმაზე არ ვიტყვი, არც ჩინელზე და არც სხვაზე რა. უბრალოდ მე შეიძლება დღეს ეს მომწონდეს, ხვალე შეიძლება ის მომწონდეს კიდევ და შეიცვალოს გემოვნება. რავი, ხო არ გადაუხვევთ ძალიან, მე მგონი მივყვებით რომ რა არის custom-ი და რა არ არის custom-ი. კი ბატონო, კი. კაი, კიდევ როგორ ავხსნათ? ესენი გადავაწყოთ. ანუ ხო იცი რა ვთქვათ კიდე გიო, ანუ აი ამ custom-ებში, ანუ ყველაში, ანუ მონაწილეობა დანადგარი, მანქანა დანადგარებს მიღებული აქვს.
კი როგორ არა აქ გეტყვი რომ სხვა ხელოსნებიც არიან ჩართულები ვიღაცამ შეიძლება ეს ჩამოასხა ვიღაცამ შეიძლება ის გააკეთა ვიღაცამ ეს გამოდირება გააკეთა კი ბატონო რა თქმა უნდა ეხლა ხატო არის რომ ხატავს საღებავი სხვამ გააკეთა ის ნაჭერი სხვამ გააკეთა რაღაცა ფუნჯი სხვამ გააკეთა ამან მე დახატა რა ეგრე არის რა და საბოლოო ჯამში ნუ ეგრე გამოდის კაი განაცვალე გადავედით აბა გადავედით რა ვიცი მოდი factory ასე ვთქვათ custom-ებზე ხო არ ვისაუბროთ თუ ჯერ გავაგრძელოთ custom-ები factory custom-ები მოდი გადმოვაწყობ factory customs მაშინ wholes გადმოვდებ უკან რომ მიდევს იცი რა არა მაგას გულისხმობდი მაგრამ ესენი რა არის ეს მაიკროები რა მიკროტეკია და მაიკროტეკია და მარფიონეა მოდი მაგ ეგენი გადმოვდე ჯერ ეგენი ხო ნუ მაშინ აქტუალური ძალიან რა ყველაზე პოპულარული მაიკროტეკის და ყველაზე პოპულარული მარფიონეც. კი ბატონო. მოდი, ისი როგორი კუთხით შევხედოთ ამ საკითხს. საერთოდ გახსენე ეგეც თუ შეიძლება. აი custom-ი, ხო? პირობითად ამას ქვია. კი, custom-ი ქვია, მარფიონეა და მარფიონე custom knives ქვია. კი ბატონო. კი ბატონო. კარგი. მაგრამ აქ custom-ია და ხელის ჩართულობის მომენტი მარტო დანის პირში არის ასე ვთქვათ სხვა არაფერი არა აქ ამას custom-ი. გეტყვიო სიმართლე გითხრა მაქვს კითხვა ხელით არის თუ არა თუ რამე აპარატით არის პოლირებული ეგეც საკითხავი არის ეგეც საკითხავია მაგრამ მოდი ხელით პოლირება ჩვენ ვიცით რომ აი ხელით აპოლირებ და აპოლირებ მაგრამ ჩემი აზრით რაღაცა უკვე შეიძლება დახვეწილი იყოს ტექნოლოგიები ესე რომ ვთქვათ რისი თქმა მინდა იცი მე ზუსტად რომ ანუ ამ შემთხვევაში ზოგი ახერხებს გენიალური თავისი ნიჭის ხარჯზე რომ რაღაცეები შეიყვანოს custom ასე ვთქვათ სამყაროში ისე რომ სინამდვილეში სულაც არ იყოს აი აქ საქმე ზუსტად ექსკლუზიურობასთან ანუ ერთი და იგივე მოდელი არის ნუ დაგერი აღარ მქონდა დარჩენილი ეს რომ მაგრამ ნუ ჩათვალეთ რომ ერთი და იგივე მოდელი არის მასალებიც ერთ და იგივე არის ანუ კლიფსაც ტიტანი არის აქ კერამიკა გვაქვს ტარი ალუმინი არის ფოლადი ერთი და იგივე არის გამხსნელებიც ერთი და იგივე არის ყველაფერი უბრალოდ ექსკლუზიურობა არის ბევრი სვამს ხოლმე კითხვას რომ აი თქვა რითი ჯობია და ექსკლუზიურობით ანუ სხვას არ ექნება. დანარჩენი ვისაც ეგ არის მნიშვნელოვანი და მაგაზე არ ვიდაოთ, რომ ეგ არის მნიშვნელოვანი და მაგით ვაფასებთ ადამიანები და ყოველთვის ვაქცევთ. რაც არ უნდა ვთქვათ, როგორ ვთქვა, ხელმომჭირნე ვიყოთ, ხო? მაინც ვაქცევთ ყურადღებას. ყველა ჩვენ დონეზე ვაქცევთ იქ ბრენდებს და რაღაცებს ყურადღებას რა და ეხლა ვისაც სადამდე წდება საბანი, იქამდე შეუძლია რომ მას მიაქციოს ყურადღება რა და ამ შემთხვევაში ეს არის ექსკლუზიურობა. მე მინდა ესეთი რაღაცა ვთქვა, რომ ანუ ზოგადად განსაკუთრებით custom სამყაროში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ცოდნას, ანუ ამ შემთხვევაში კოლექციონერის ცოდნაზე მაქვს საუბარი. თუ კოლექციონერი ანუ მარტო ვიზუალს არ უყურებს და სახელებს და გათვითცნობიერებული არის დანების ასე ვთქვათ სამყაროში, ის არ მარტო ექსკლუზიურობით არ მოიხიბლება. ექსკლუზიურობასთან ერთად ის მიანიჭებს ბევრ სხვა მომენტს ყურადღებას რა და ამიტომ მე პირადად იმ ხალხს ვისაც აქვს შესაძლებლობა რომ გადაიხადონ ექსკლუზიურ ნივთებში საკმაოდ დიდი თანხები ვურჩევდი რომ ცოტა მეტად ჩაიხედონ და შეიძლება უფრო მაგარი რაღაცები შეერჩი. კი ბატონო, მოდი ერთ სიტყვი კიდე რა, არ ვიცი რამდენად უნდა მივიცე თავს ამის უფლება, მაგრამ სხვებისთვის ნუ იყიდით დანებს რა, სხვებისთვის დასანახად. კი ბატონო, ვერ მიიღებთ ეგრე ისეთ სიამოვნებას. სხვანაირად შეხედეთ რა, თქვენთვის იყიდეთ, თქვენთვის რო გქონდეთ. კი, სხვასაც შეიძლება თანახოთ, მოხდეს იმას ვთქვათ, გაუზიაროთ ერთმანეთს სილამაზეები, მაგრამ პირველ რიგში თქვენ უნდა მოგწონდეთ დანა, რომ მაქსიმალურად მეტი სიამოვნება მიიღოთ და ეხლა სხვისთვის თუ იყიდით, რომ ვთქვათ, ის არის ტრენდული, ის მოეწონებათ, იმაზე გაგიჟდებიან, ისეთ სიამოვნებას ვერ მიიღებთ, მაგ თვითონ დანისაგან და ამ ხელოვნებისაგან. ერთ ჩემ მეგობარს რომ მიუმართო შეიძლება. მიდი დან, აი მიხვდები რა, რზე იწყება შენი სახელი რა და აი ეს რო იყიდე რა, ეს ეგზოცეტი მაიკროტეკის პატარა ჩემ ჯინაზე რა,
ბოლოს მაინც ჩემთან მოვაიგდანა. ბოდიში მაყურებლებო ამ გადახვევისთვის. რაღაცა custom-ს ველოდებოდი. არა, ჩემ ჯიბზე იყიდა და მაინც მოვა. რა ვერსია არის? ის თეთრი რა Stormtrooper-ი. Stormtrooper-ი, კაი, გასაგებია. კი ბატონო. კაი, მოკლედ დავამთავროთ ამითი. ამითი კი ბატონო და მოდი გადავიდეთ აი factory custom-ებზე, რომლებიც ამართლებენ და ძალიან მაგარ დანებს დავაზობენ. Holti? Holti და Rocksteady. Rocksteady-ო, გამოვიღოთ? კი, აუცილებლად. Rocksteady-ის ფიქსს გამოვიღებ. ფიქსები არ ქონია და ფიქსებზე წეგან ვისაუბრებ. Holt's-აც ჩამოვიღებ აგერ. მოდი, ერთ წელს ჩამოვიღებ Titans. იმიტომ რომ კარგად შევადაროთ ეს. კი ბატონო. აჰა, მიხეილ. ცეთა. Так. გასაღები. მეც. კარგია მიშა. ხო, აი ეს არის კლასიკური ვარიანტი, როდესაც ამას ქვია, ასე ვთქვათ, factory custom-ი და პირობითად არაფერ შეურაცხყოფას არ ვაყენებ, რომელიღაცა ფრანგი ოსტატი, რავი, პირობითად, რა ვიცი, რაღაცა ლიონელ ბაღდუ, ხო? იმას ქვია full custom-ი რა და არა და ეს და იმას მილიარდჯერ ჯობია რა. კი ბატონო, ეგ ისევ იმას მიუბრუნდები რა, საფრანგეთში ვიყავი მე და სიმართლე გითხრათ, ცოტა იმედ გაცვლებული დავჭი. 99% custom-ები ელაგა იქ, მაგრამ აი ის გამახსენდა ის ქართული ოსტატი რო იყო მოსული და აი ხელით მაქვს გაკეთებული რა, ეგეთი რამე გამახსენდა. კი ბატონო რა და აქედან ჩანს ისე რომ არიქა და საფრანგეთში და ფრანგი ხელოსნები და დარწმუნებული ვარ საფრანგეთიდან რო ჩამოვა რაღაც ქართველს რო ნახავს იგივენად უყურებს რომ აქ რაღაცა ის ხელნაკეთი შეიძლება ძალიან ძვირფასად ფასოვდეს, მაგრამ მოკლედ არა აქვს მნიშვნელობა საქართველოს საფრანგეთია, თუ ხარისხი არ არის, რა ვიცი, რაც უნდა custom-ი იყოს, მე არ ვაღიარებ. დღეს არის ესეთი ტენდენცია ზოგადად დანების სამყაროში, ტენდენცია არის, მაგრამ ბევრი რა თქმა უნდა ვერ უწყობს ფეხს, რომ ანუ კომპანიებმა მოახერხონ მაქსიმალურად იდეალური სიზუსტეებით შექმნან დანები, რომლებსაც თამამად დაარქმევენ factory customs, მაგრამ ეს გამოსდის ძალიან ცოტას. და აი ამ ცოტაში გამორჩეულ ადგილზე, აი პირველ მეორე ადგილზე მყოფ კომპანიებზე ვსაუბრობთ ახლა მე და გიორგი რა. კი ბატონო. დაიწყე გიო. Rocksteady. აი მიჭირს თქმა. ფიქსი არის იდეაში მარტივი არის, ხო ფიქსი რა, რამდენიმე დეტალი აქვს. მაგრამ დეტალებში არა ზუსტად ის აი საიდუმლო დამარხული, რომ აი რაც უფრო იდეალურია ის დეტალი, რაც უფრო იდეალურია, აი თითოეული დეტალი მერე მთლიანობაში გამოდის დანა იდეალური. ანუ სულ მცირე, აი აქ პატარა რაღაცა გადახრა რო იყოს, აი იქ პატარა რაღაცა რო იყოს, მცირე დეტალი. აი ისეთი თვალით შესამჩნევიც რო არ იყოს, ხო, მთლიანობაში მე დანა არ გამოდის სრულყოფილი. ფიქსი მარტივი მაშინ არის ხოლმე, როდესაც ისე აქ ნაკლატკები და ფულტანგი, მაგრამ როგორც კი ვადა გვაქვს უკვე გასდა ეს გარდა არის ჩასასმელი, ასე ვთქვათ, იქ უკვე რთულდება საქმე. კი ბატონო, კი მიხეილ, მაგრამ იცი რა არის, აი ფიქსიც აი დეტალები ახლა ვადა ბევრს აქვს კიდე. ვადა ბევრს აქვს რა, მაგრამ აი თითოეული დეტალი რო არის, იდეალური რო არის, მე გამოდის საბოლოო ჯამში დანა იდეალური და მაგას ქვია custom-ი ჩემი აზრით. ესეთი custom-ები, ახლა ესეთი გამართული ფიქსი რო არის, მარტო ხელნაკეთებში ხდება, ხელნაკეთს ვეძახი იმას, რომ აი უზარმაზარ დროს და ყურადღებას რო უთმობს ოსტატი, რომ რაღაცნაირად სრულყოფილებამდე მიიყვანოს აი ეს ნივთი. ძალიან მაინტერესებს გულწრფელად გეუბნები ყველა ქართველი ოსტატის, ვისაც აქვს ასე ვთქვათ, პრეტენზია კარგ დანებზე, მათი აზრი მართლა მაინტერესებს, აი ამ კონკრეტულ რიცულზე და რამდენად თვლიან, რომ რა ვიცი, შესაძლებელი არის, რომ საქართველოში გაკეთდეს ესეთი დანები. აი ძალიან მაინტერესებს, თუ ვინმე თვლის ხო? ესეთი დანა საქართველოში გაკეთდეს? და ანუ შეიძლება უბრალოდ თქვან, რომ კი ვთვლით, მაგრამ არ მიიღეს რა ამდენი ხანის შრომა. არა კომერციულია? ხო, უბრალოდ მაინტერესებს რა. აუ რა სიძახი, ესეთი რომ ქართულმა გააკეთოს? კაი, მოკლედ დიდი თემა არის. მე დამბედნიერი ვიქნები, მე მაქვს იმედი, რომ რაღაცა წლების მერე მივალ და წინა ვიდეოშიც რო ვისაუბრეთ რა, რომ ამას ანუ კომერციულად ვინც არის დაინტერესებული ის ვერ გააკეთებს, ჰობი უნდა იყოს და მე მაგიტომ მაქვს სურვილი რომ განვითარდეს ეს სფერო, რომ ბევრი მოყვარული ჩაერთოს.
და ბევრი მოყვარული რო იქნება, ხო, ის სიყვარული სხვა დონეზე აიყვანს დანის კეთებას. ხო, რა იგი დარიმას რო არის თვლი რა, რომ 200 დამის და 300-ად. ანუ მაგას შეურაცხყოფას კი არ ვაყენებ. ყველა ბიზნესს ვაკეთებ და ფულზე ვართ ორიენტირი, მაგრამ ესეთი რაღაცები არ გამოდის რა. კი ბატონო, არ გამოვა. ხო და იქ რო არ ჩქარობ რაიმეს გაკეთებას და შენ თავისთვის რო აკეთებ პირველ რიგში რო შენ ქსიამოვნებს, მერე შეიძლება გამოვიდეს რომ წინ წავიდეთ და სხვადასხვა დონის დანები გავაკეთოთ. ეს ყველა კომპანია არის ძალიან კარგი მაგალითი ზუსტად იმის რომ ანუ ამათ შეკვეთები აქვთ იმაზე ბევრად მეტი ვიდრე წარმადობა და თავისუფლად იდეაში შეუძლია რომ საწარმოო ასე ვთქვათ სიმძლავრეები მოუმატონ. მაგრამ 1%-იც არ უნდა დაუშვან, რომ შეიძლება ამით ხარისხი დაუვარდეთ. და ამიტომ კმაყოფილდებიან იმ მოგებით, რაც აქვთ. თორე შეუძლიათ 10-ჯერ მეტი კონკრეტ რა. აი ეს არის ამ შემთხვევაში, რომ ყველაფერი ფული არ არის რა. ნუ როხსტედის შემთხვევაში წარმოიდგინე როგორი დონის დანებს აკეთებენ და მაინც ახერხებენ, რომ თქვათ საქართველოშიც მოგვაწოდონ. კი, შეკვეთიდან 4-5 თვეში გვაწვდიან ხოლმე, შეუკვეთავთ, მაგრამ მაინც ახლა ნებისმიერ მაგარ დაფასებულ ოსტატს რო შევუკვეთო, რამდენიმე თვე იქაც გინდა თუ წლები არა. ხო და აი ეს ხალხი, აი წარმოიდგინე როგორ მუშაობენ, რომ აი ესე სერიულად ფაქტორი კასტომებს სულ ერთნაირებს იდეალურებს აკეთებენ. მანდ უკვე ის მომენტი მუშაობს რა, რომ ახლა რაც არ უნდა ჩვენ თავზე მე მგონი ცოტა დაბალი წარმოდგენა გვაქვს გიო რა. რომ კი პატარა ბაზარე ვართ რაღაცა, მაგრამ ეს კომპანიები, როდესაც ჩვენ წერთ, რომ გამარჯობა თქვინდა თანამშრომლობა, ესენიც იძიებენ ჩვენზე ინფორმაციას და ხედავენ რა, რომ ანუ აქ რა გვიდევს, როგორ გვიდევს ხო, მოკლედ გვეკუთვნის და იმიტომ გვიდევს. ხო, ნუ სხვა რაღაცას თქვა მინდოდა, რომ თქვათ ახერხებენ, რომ აქაც მოგვაწოდონ კასტომერს სერიულად. მოკლედ იაპონურებიდან გადმოვიდეთ ამერიკელებზე და ჰოლტებზე. აი, ხო არის ესეც კასტომია უკვე. ესეც კასტომი არის უკვე, მაგრამ მაგას საუბრობთ წეგან რომ აქ ზღვარი არ არის და ვინას დაარქვევს ექსკლუზიურად. ესეც ურთულესი ნამუშევარი არის, სასწაულიდან არის, თუმცა ამათაც კი გააკეთეს კიდევ კასტომი თავიანთვის. დედა. გადმოვაწყოთ? გადმოვაწყე და ნუ რაღაცა სასწაულ რაღაცას გვაჩვენებს ბატონი გიორგი. ნუ აი ამდან ხმები აქვს, ნუ აი არ ვიცი რა. ოჰოჰოჰოჰო. რა არტილერია. ეს არის ეს იცი რა არის? ამერიკა მეხარო ირანი დაბომბა ის. აი ეს ბომბდამშენია ეგ რა. ეგ არის. მოკლედ ექსკლუზიურობიდან კიდევ უფრო სუპერ ექსკლუზიურობამდე მოვედით და ეს არის Dragon Scale ვერსია ჰოლტების და დამასკური. აუ მეტავი კამერამ შეძლოს რომ ეს ეფექტი გადაიტანოს რა რომ. დამასკური პირით. ნუ მე მსგავსი Dragon Scale სიმართლე გითხრა არ შეხვედრია. აი ხელს რო გაუსმევ გეგონება რომ მე ხელი არ გამისვია დრაკონისთვის, მაგრამ აი რაღაცა ეგეთი შეგრძნებაა რა. ნუ მსგავსი ნამუშევარი მე სიმართლე გითხრა ტიტანზე, აი ესეთი სუფთა ნამუშევარი მიხეილ. ეს ვერც ხვდები ეს როგორ გამოიყვანეს ესეთი ფორმა გეგონება მოძრაობს მართლა დრაკონის ტყავი. მოკლედ ეს არის ესეც კასტომია, ისიც კასტომია, ექსკლუზიურობა კიდევ ერთხელ რა, დანარჩენი ზღვარი არ არის აქ. ეხლა ამასაც ხანდახან კანტიკ უნდა დაკეთებენ ხოლმე, ესეც 2 წელი ვეხოწებოდით რომ მოეცათ და გასაყიდად არ გვინდაო და ნუ დაგვითვეს ბოლოს როგორც იქნა რა და რაც უფრო გამორჩეული არის, ალბათ დღესდღეობით სწორად იქნება, რომ თქვათ, რომ ის არის კასტომი. შეიძლება ხელის ჩართულობა ნაკლები იყოს, ეხლა აქაც იგივე ჩართულობა არის მანქანების და იქაც იგივენაირად, მანქანადან ადგარებით არის გაკეთებული, მაგრამ ნუ ეს უფრო კიდევ კასტომი არის. აი, ეხლა გამახსენდა რა და ვიტყვი რა. აი, კიდე ერთი და უშუალოდ აი ერთმანეთთან რო არ მოდის ისეთი შეკითხვა რა. ძალიან ბევრს შეიძლება გაუჩნდეს, რომ აბა, აი ეს დანები ფიზიკურად არ შეიძლება ხალხმა შედარება კლასის გამო. სხვა კლასებზე. კიდე მასალებზე კითხულობენ სულ ორივე ტიტანი და ორივე M390 არის. ეს იგივე მასალები არის. იდენტურია. ესეც იგივე, ესეც ტიტანი არის, განარამი სხვა არის, მაგრამ სხვანაირად დახატა ხელოსანმა და გამოიყვანა სასწაული ნამუშევარი. ანუ ესე გაკეთებული ტიტანი არ მინახია. არც მე მინახე. მაშინ მეორესაც ამოვიდა. ამოვიდა. ეს უკვე ჰეპტიკია. შედარებით სხვა ანოდირებით, სხვა ფერებში, სხვანაირი კლიპსი და გაქირავება გაგია. არის ეგეთი მართლა? თანებს გაქირავება არის ინსტაგრამისთვის რა. ხო. და სერიოზული თემაა რა. ოს დაზღვევით და იმით არის რა და რა ხო არ გავაქირავებს. ვიფიქროთ მაგ ბიზნეს გეგმაზეც მიხეილ დაუხვეწო. ანუ რავი. არა, ჰოლტების საოცარი ნამუშევარი არის.
ღარმი აქ ფასებზე საერთოდ არ არის აქ არაფერი, ძალიან ძვირია, მარტო მაგას ვიტყვით. ეს არ არის გასაყიდი დანები ამ შემთხვევაში რა და აი ეს კონკრეტული დანა არის არ ვიცი და ჩემთვის მე პირადად Rolls-Royce-ის მოყვარული კაცი ვარ. არ მყავს, მაგრამ Rolls-Royce ის არის. ხო და არა, ეს არის ჩემთვის Rolls-Royce, როგორც რომელი Rolls-Royce-ია. ესე Rolls-Royce ახასიათებს ხოლმე, რომ 5 წელს ცალკე აკეთებენ. ხო და სამეფო კარისთვის და ვიღაცეებისთვის და აი ეგეთი არის ზუსტად. კი, რაღაც ეგეთია, თორე ის Rolls-Royce. კი ბატონო, ეს არის სერიული ამ შემთხვევაში Rolls-Royce. სუპერ ექსკლუზიური. კი ბატონო. კაი, ხო არ გავიდეთ ნენელა. გავიდეთ, გადავიდეთ ოროთახიან ბინებზე, რა. სერგოზე ვისაუბროთ. მოკლედ ეს არის რუსი ადამიანი, რომელიც დანების სამყაროში მთელ დედამიწაზე ცნობილი არის. ორი ძმა შიროგოროვები, მაგრამ ამ ორიდან რეალურად დანების კუთხით ერთი არის სერგეი, ასე ვთქვათ, აქტიური. მეორე აღარ აყავს. მეორე გარდაიცვალა, კი ბატონო. და ამ ხალხმა მოახერხა, რა ვიცი, საოცარი რამე მოახერხეს რა, რომ საზღვარგარეთ უფრო მეც ყიდიან, ვიდრე თავის სამშობლოში. და ისეთ ბაზარზე რო დაიმკვიდრებ ადგილს, როგორც ამერიკა არის. და თან ამერიკაში როგორი შომინისტი კოლექციონერების აქვთ, იცი რომ ანუ ტიპებს ყველაფერი რომ made in USA და USA is the first და God bless America, მაგრამ ისინი უყვართ. ანუ როგორი მაგარი უნდა იყო რა, რომ რუსეთი ოკუპანტია, ბაზარი არ არის და მაგათი, მაგრამ ეს მაგარია რა, არ შეიძლება მის არ აღიარებ. რაც არის იმას ვიძახით რა, ეხლა დანა მაგარია. თვითონ ის რუსია. კარგი. ეგ custom-ში არ გამყავს, არც factory custom-ში ალბათ. სერიულიც არ არის, რა ჯერ მარტო ეს კრონენდურ 30, რაც აქვს ფოლადი. თვითონ ფოლადია გიო ფაქტიურად custom-ი. ხო, კი ბატონო, კი, მაგრამ 111 მაინც რაღაცა custom-ად არ მესახებ, ძალიან მაღალი დონის მაგარ დანად უყურებ. ამას აქვს მე custom division-ი აქვს რა და ამას აქვს მე custom-ები რა და ამ შემთხვევაში ჩათვალეთ ვადარებთ სერიულ ძალიან ძვირფას, ძალიან მაგარ დანას, G10 არის ტარი და აი ეს არის custom-ი. ორივე ერთ და იგივე მოდელი არის მეგობრებო, ორივე ერთ და იგივე მოდელი არის. და აი ეგ არის განსხვავება, რომ ეს არის ერთი ცალია სულ და ეს არის სერიული. შესაბამისად, აი მასში არის განსხვავება, გაჭრით იგივენაირად გაჭრით, შეიძლება იმან უკეთესად გაჭრას. შეიძლება უფრო კომფორტული იყოს, როგორც ინსტრუმენტად, მაგრამ აქ სხვა რაღაცაზეა საუბარი. მიშო. აქ არის ექსკლუზიურობაზე საუბარი, მეგობრებო. მიხეილ, ადრე თუ გვიან ამ დანაზე ალბათ ერთი პოდკასტი დაგჭირდება. ხო, კი და ამიტომ ჯერ ბევრი არაფერი არ ვთქვათ ესე და ყოველ შემთხვევაში იცოდეთ რომ სერგეის პირადი დანა არის. არა მგონია რომ საქართველოში არსებობდეს კიდე შიროგოროვი, რომელიც არის ერთი ცალი და რომელიც რა ვიცი. არა, თუ არსებობს ხო რაღაცა გითხარით. იქნება პირადი არ იყოს, მაგრამ ერთი იყოს რა. კი ბატონო, ყოველ შემთხვევაში ამ დანაზე ჯერ არ ვართ მზად და როცა საჭირო ჩავთვლით და მზად ვიქნებით, მე ერთ პოდკასტს შემოგთავაზებთ. ყოველ შემთხვევაში, ძალიან განსაკუთრებული დანა არის. თავისი ფოლადით, ვანაქს 35-ით. კი ბატონო. აი, მოგდი საკმარისად ავხსენით, მე მგონი custom-ები და არა custom-ები, ხო? ანუ შეჯამება გავაკეთოთ რა, რომ ანუ custom-ი და არა custom-ი, ესე როგორც დანა შედარება ამათი უბრალოდ არ შეიძლება. ანუ არის აბსოლუტურად სადა დედამიწა. აი custom-ებში შეიძლება უკვე კამათი და შედარება ერთმანეთის და არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ თუ ადამიანს custom-ის საშუალება არ გაქვს, შენ ვერ იქნები მეტანე და დანის კოლექციონერი. მე ვიცნობ ხალხს, მიშა, ვიცნობ ხალხს, შეიძლება მარტო განზუები ქონეს და იმაზე მეტი მედანა იყოს, ვიღაცა შეიძლება თქვა, არ ვიცი, უამრავი დანა ქონეს, ძალიან ძირფასები. სხვა რაღაცაში არის საქმე. ხო და კიდე ეს დავამატებ რა. აი ინსტრუმენტად, სუფთა ინსტრუმენტად რო ავიღო, აი ეს მირჩევნია. მსუბუქიც არის, ხელშიც კარგად მიჭირავს, უკეთესადაც ვიმუშავებ ამდანით, ვიდრე აი იმითი.
შედარებით მძიმე არის ხელში რაღაც ჭირა ისეთი არ ამოქვს როგორც აი ჯიათზე მოქვს, მაგრამ ხო ხდები ძვაკ ინსტრუმენტზე არ არის საუბარი, არის ექსკლუზიურობაზე საუბარი. ჩემ ბავშვობაში იყო ხოლმე საშინაო ტასაცმელი და საგარეო ტასაცმელი რო არ ქონდა, გვიჭირდა მაშინ 90-იანებში და ის საშინაო ეს საგარეო რა. ეხლა აღარ არის? ნუ ყოველ შემთხვევაში ნაკლებად არის. ეხლაც ეგრე მოქვს დახარისხებული. ხო. ნუ ეხლა გამოდივარ ნენელა. გასაგები. სახელოსნოდან ამოდივარ ნენელა. არა, ეგ სხვა საკითხია, მაგაზე პოდკასტ ჩავწერთ დაჟე. ჩინეთში რო წავალთ მეორე. ავიცი, მე მგონი მიუახლოვდით. დასასრულს და ერთ საინტერესო ამბავი უნდა მოგეყოლა შენ ბატონო. კაი, მოდი გავაკეთოთ ჩანართი მაშინ. გავაკეთოთ ჩანართი. კანონზე იგონო კამიზე მივიღეთ დასკვნა მეგობრებო და ნუ სიმართლე გითხრათ მე ვერ წარმოვიდგენდი მიშა ისაუბრებს ამდანაზე რადან არის და რა არის მე გეტყვით რატომ მოხდა სამხარაულში მოკლედ ამდანაზე ხო გვაქვს დასკვნა რომ ამას მყარი ჩამკეტი მექანიზმი აქვს რომ აი ეს არის მყარი ჩამკეტი მექანიზმი მეგობრებო რო იცოდეთ და მივიტანე დანა რომელსაც საერთოდ არ აქვს რა ჩამკეტი მექანიზმი რა უბრალოდ აი ეს მოჭერილი არის ოდნავ რომ პირი თავისუფალ მოძრაობაში არ იყოს რა და ამაზეც დაგვიჭერეს რომ ცივი არაღი არის მიხეილ და აი ეს მინდოდა გამეზიარებინა. დანარჩენი არ ვიცი სიმართლე გითხრათ ასახელი ქვია ამას. იქ დასკვნებს რო გითხულობ ხოლმე იქ წერია რომ თავიდან დიდი ასოებით წერია რომ არაკეთილსინდისიერად დაწერილი დასკვნები ნუ სისხლის სამართალი არის. არ ვიცი მე ეს რამდენად კეთილსინდისიერად არის დაწერილი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც არის ეგ არის. ერთ რამეს დავამატებ მარტო რომ დაზუსტებული ინფორმაციას ვიძახი რომ ეს დანან ახლა ბევრს არ მოვყვები ჰიგონოკამი არის იაპონიის სკოლებში დაშვებული განსაკუთრებით ხაზვის გაკვეთილებზე, ანუ სადაც ფანქრები ბავშვებს სჭირდებათ, ფანქრების გასათლელად, ანუ მერხზევე დევს. ანუ ეს არის ყველაზე უწყინარი დანა, რაც კი შეიძლება არსებობდეს მხოლოდ იმისთვის, რომ საკვები მიიღო ადამიანმა რა. რაო აბა ერთ წინადადებას წავიკითხავ. დანის სახელური მასიური ხისმაგვარი მასალისაა. პირის გახსნა და ხელში საბრძოლო გახსნის მდგომარეობაში მყარად ფიქსაცია. დაიჭირე მიშა საბრძოლო მყარად ფიქსაცია. ეს არის საბრძოლო, აი ეს არის საბრძოლო. ესე რომ მოძრაობს, რა. ეგ არის და ნუ საბრძოლო მდგომარეობაში თუ ხდება ჭერა, მაშინ ცივი არაღია. ამის მეტი არ გებრძოლოს მაშინ, არ ვიცი. ნუ მე მგონია რომ ადრე თუ გვიან მივახცევთ. ყოველ შემთხვევაში სასამართლო ხო ნაღდი იქნება, ეხლა 2 წელი გავიდა, მაგრამ აი ამ დასკვნებს მივიტან და ნუ შევეცდებით საბრძოლო მდგომარეობაში აი ეს დანებით ექსპერიმენტი ჩავატაროთ სასამართლოში. სტრასბურგში წავალთ. ნუ სტრასბურგში თუ არა, იმას აღარ აღიარებენ და მეორე საით არის რამე. აღიარებ. აღმოსავლეთში, დასავლეთში თუ აღიარებ, თუ არა და მაგასაც მოუნახავთ კაცო. მოუნახავთ რამეს, სადაც ჩავრევთ ხალხს. ე ბატონო. კეთილი. კაი, მეგობრებო, ეგ არის დასკვნებზე, ნუ წისვლები რაც იქნება, მაგებსაც ნელა გაგიზიარებთ ყველაფერს. როგორც ყოველთვის, ჩემი თხოვნა და მოწოდება არის, რომ გამოვიწეროთ არხი მეგობრებო, ძალიან მალე რაღაცა სიურპრიზის დამაგვარი გათამაშება იქნება და ჯერ ვერ ჩამოვყალიბდით. აი დღეს ვსაუბრობთ მე და გიორგი და ეს იქნება ერთი თვის განმავლობაში მაქსიმუმ და გაიგებთ, ამიტომ იაქტიურეთ, გამოიწერეთ არხი და კომენტარებში რაც შეიძლება საინტერესო შეკითხვები დასვით. აბა მომავალ ვიდეოებამდე. მადლობა ყურადღებისთვის.